მოგესალმებით. დღეს ხუთშაბათია და ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს. მე მისი წამყვანი თამარ ბარბაკაძე ვარ. დღევანდელი მსოფლიოში შექმნილი დღევანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე გადავწყვიტეთ განსხვავებულ ფორმატში ჩაგვეწერა გადაცემები. ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემაც კორონავირუსი იქნება. ამ თემაზე სასაუბროთ დღეს ჩვენ ლონდონის სიტი უნივერსიტეტის საზოგადოებრივი ჯანდაცვის მაგისტრანტი ექიმი მარიამ ყირვალიძე ჩაგვერთვება. მარიამ, გთხოვ და გვიდასტურო თუ გესმის ჩვენი ხმა და მიესალმე ჩვენს მაყურებელს. იქ მოგესალმებით, დიდი მადლობა. მარიამ, ძალიან ბევრი იწერება დღეს ამ თემაზე, ხშირად მსმენელს და რიგით ადამიანს უკვე უჭირს გაარკვიოს რა არის სიმართლე, რა არის ტყუილი. გთხო, კიდევ ერთხელ მოგვიყევი ამ ვირუსზე, რა არის COVID-19 და როგორ ვრცელდება ის? COVID-19 არის ის ინფექციური დაავადება, რომელსაც იწვევს ვირუსი SARS-CoV-2, იგივე ახალი კორონავირუსი, ანუ ეს სახელი შეურჩიეს მას SARS-CoV-2. კორონავირუსის სხვა ტიპები აქამდეც არსებობდა, მათ აქვთ როგორც მარტივი ვირუსული ინფექციების ფორმა, ასევე 2003 და 2012 წლებში გამოიწვიეს უფრო მცირე მასშტაბიანი ეპიდემიები, რომლებიც იყო ეგრეთ წოდებული SARS და MERS კორონავირუსები. გარკვეულწილად კარგია, რომ ეს ვირუსების ოჯახი ახალი არ არის, თუმცა კონკრეტულად SARS-CoV-2, ანუ ახალი კორონავირუსი არის ახალი და საინტერესოა მისი წარმოშობის ისტორიაც. როგორც ვიცით, ჩინეთში წარმოიშვა ეს ვირუსი, კონკრეტულად ჰუბეის პროვინციაში, ერთ-ერთ სველ ბაზარში. სველი ბაზარი არის ეს ცხოველების ბაზარი, სადაც იქვე კლავენ და ყიდიან სხვადასხვა სახეობის ცხოველებს. ამჟამად მიმდინარეობს კვლევა, თუ რომელი კონკრეტული ცხოველი გახდა წყარო ამ ვირუსისა და ეჩვი არის როგორც ღამურებზე, ასევე პანგოლინებზე. და ანუ ეს ნიშნავს, რომ ვირუსი არის ზოონოზური, ანუ წარმოიშვა ცხოველებისგან. თუმცა დღესდღეობით სამწუხაროდ ვირუსმა განიცადა მუტაცია და ცხოველიდან ადამიანზე გადასვლის შემდეგ უკვე შეუძლია ადამიანიდან ადამიანზე გავრცელება. ჩვენთვის, როგორც საზოგადოებრივ ჯანდაცვის ექსპერტებისთვის, ექიმებისთვის, ეპიდემიოლოგებისთვის აუცილებელია ვიცოდეთ თუ როგორ ვრცელდება, რათა შემდეგ ხალხს მივცეთ შესაბამისი რეკომენდაციები, ხომ? ვირუსი ვრცელდება ორი ძირითადი გზით. ეს არის წვეთოვანი გზა, ანუ პატარა შხეფები, რომლებიც წარმოიქმნება დახვლების, დაცემინების და საუბრის დროსაც, არის ინფექციური, ატარებს ვირუს. სწორედ ამიტომ არის რეკომენდაცია, როგორც 2 მეტრის დისტანციის დაცვაზე, ასევე დახვლების და დაცემინების დროს, ან იდაყვის გამოყენებაზე, ან ნიღბის ტარებაზე, თუ ადამიანს აქვს სიმპტომები და აუცილებელია მისი და სხვა ადამიანის კომუნიკაცია. მეორე გზა გავრცელების, რომელიც უფრო საშიშია, ამიტომ უფრო ნაკლებად ვაქცევდით აქამდე ყურადღებას, ეს არის საგნების ზედაპირები. გამოქვეყნა რამდენიმე კვლევა იმის თაობაზე, თუ რამდენი საათი ძლებს კორონავირუსი სხვადასხვა ზედაპირებზე და სამწუხაროდ ზოგიერთ ზედაპირზე, მაგალითად მეტალზე, 2-3 დღეც კი შეიძლება გაძლოს ვირუსმა, თუ არ დავამუშავებთ დეზინფექციური ხსნარით. შესაბამისად, მეორე რიგი რეკომენდაციებისა ეხება ზედაპირებს. არ შეეხოთ ზედაპირებს და შემდეგ არ შეეხოთ სახეს. აუცილებლად უნდა გავწმინდოთ ზედაპირების სახლში შემოსვლისას, სახლში ზოგადად რეგულარულად ინფექციური ხსნარით, ასევე გარეთ ყოფნისას, როდესაც ვერ ვამჩნევთ, ასე ვთქვათ, რას ვეხებით, უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილად. ამ შემთხვევაშიც ეს რეკომენდაცია ეხება ძირითადად ხელების დაბანას და ხელის ჰიგიენას, როგორც ბავშვებში, ასევე ახალგაზრდებში, ასევე განსაკუთრებით ხანდაზმულებში და ქრონიკული დაავადების მქონე პირებში. ანუ ეს ორი ძირითადი გზა არის წვეთოვანი და ზედაპირებით. მარიამ, ტემპერატურის ცვალებადობამ თუ შეიძლება რომ მიმოქმედოს მასზე და ტემპერატურის მატებასთან ერთად თუ შეიძლება ველოდოთ რომ ვირუსი შესუსტდება? ტემპერატურა და ძალიან ბევრი იმედი არის, ასე ვთქვათ, დამყარებული, მაგრამ გარკვეულწილად არ არის ეს მტკიცებულებებით ხარდაჭერილი ეს იმედები. ზოგადად დავიწყებ იმით, რომ კორონავირუსი არ არის ჯერჯერობით დამტკიცებული, რომ გადადის აეროგენული გზით, ანუ ჰაერით. ანუ ეს რას ნიშნავს? მიუხედავად იმისა, რომ ეს შხეფები წვეთებზე, რაზეც ვისაუბრეთ, რჩება ჰაერში, ის მძიმეა, ასე ვთქვათ, და ზედაპირებზე დადის, ანუ ან დაეცემა, ან მეორე ადამიანზე გადავა, ხომ? თუ ახლოს ვიმყოფებით. აეროგენული გზა ბევრად უფრო საშიშია, ამიტომ რომ მაგალითად როგორც ეს არის წითელას ვირუსის შემთხვევაში, ეს ვირუსის ნაწილაკები იმდენად მცირე ზომის არის, რომ ჰაერში შეიძლება გაჩერდეს რამდენიმე საათის განმავლობაში. კორონავირუსის შემთხვევაში, საზოგადოებრივ ჩვეულებრივ პირობებში, ეს არ არის დამტკიცებული და იმედია არც იქნება ასე. ჯანმო, ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციამ ახლახანს გამოაქვეყნა
უწოდება, რომ ეს არ არის ჰაერით გადამდები ინფექცია, ამიტომ არ უნდა გვეშინოდეს ამისი. თუმცა ჯანდაცვის პირობებში, ანუ ეს ეხება როგორც საავადმყოფოებს, ასევე სტომატოლოგიურ კაბინეტებს, არსებობს ეგრეთ წოდებული აეროზოლიზაციის საფრთხე. ანუ როდესაც ვიყენებთ ინტუბირებისთვის საჭირო მოწყობილობებს ან სტომატოლოგიურ ბურღებს, ეს შეფერება ფები ვირუსის შემცველი ლორწო შეიძლება გახდეს იმდენად მცირე ნაწილაკების ფორმა მიიღოს, რომ ჰაერში გავრცელდეს. ამიტომ აუცილებელია დავიცვათ პირველ რიგში როგორც ექიმები, ასევე სტომატოლოგებიც ამისგან. ტემპერატურული ცვლილება ზოგადად უფრო მეტად ეხება იმ ვირუსებს, რომლებსაც ახასიათებთ აეროგენული გადაცემა. მაგალითად, როდესაც ვანიავებთ ოთახს თუ ჰაერში არის ვირუსი და რადგან ტემპერატურის მატების დროს ადამიანები ნაკლებად მჭიდროდ არიან ხოლმე და უფრო ყველაფერი ნიავდება და ადამიანებს შორის ინსტანცია კლებულობს, გარკვეულწოდ შეიძლება ამას დადებითი ეფექტი ჰქონდეს, იმიტომ რომ ეგრეთ წოდებული სოციალური დისტანცირება ზაფხულში ზოგჯერ ავტომატურად ისედაც დაცულია ხოლმე. მაგრამ კონკრეტული კვლევები იმის შესახებ, თუ რა ტემპერატურაზე შეიძლება მოკვდეს, ასე ვთქვათ, ინაქტივაცია განიცადოს ვირუსმა, ჯერჯერობით არ გვაქვს. ანუ ვაქცინა არის ის, რასაც ველოდებით, რაც ხსნას მოგვიტანს. დაახლოებით როგორია პროგნოზები, როდისთვის ველოდოთ ვაქცინას? ვაქცინა ეს არის ძალიან დიდი ისტორიის და ძალიან აპრობირებული მეთოდი, რომელიც დაგვეხმარა ძალიან ბევრი სხვა ინფექციური დაავადებებთან ბრძოლაში, მათ შორის ყვავილის ერადიკაცია შესაძლებელი გახდა. ეს იყო პირველი ვაქცინა, რომელიც გამოიყენეს. სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ, დღეს ჩვენი მეცნიერება არის იმ ეტაპზე მისული, რომ შესაძლებელია სწრაფად ვაქცინაზე მუშაობა, თუმცა უნდა იყოს დაცული ადამიანების უსაფრთხოება. არსებობს უკვე რამდენიმე კანდიდატი, ეს არის ამერიკაში, გერმანიაში, ან ვაქცინის კანდიდატზე არის საუბარი და მათი დამუშავება დაჩქარდება, თუმცა ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის გენერალურმა დირექტორმაც თქვა ახლახანს, რომ 12-18 თვე არ უნდა ველოდოთ ვაქცინის გამოჩენას. ანუ სავარაუდო ლოდინის პერიოდი არის 12-18 თვე. ეს არის იმისთვის, რომ ვაქცინამ გაიაროს ყველა ის უსაფრთხოების შემოწმება, რომ რა თქმა უნდა უფრო მეტი ზიანი არ მიადგეს მოსახლეობას, ვიდრე უკვე არის, ხომ? ამასობაში სანამ ვაქცინა იქნება, ასე ვთქვათ, და მე დაწუმებული ვარ, რომ იქნება, იმიტომ რომ სოფლიოს საუკეთესო ლაბორატორიები მუშაობენ ამაზე. ხდება გადაფიქრება, გადააზრება, ასე ვთქვათ, რა მედიკამენტები ან რა მკურნალობები შეიძლება იყოს მეტნაკლებად ეფექტური კორონავირუსის წინააღმდეგ, იმიტომ რომ ეს ვირუსია, ხომ? ანუ როგორც სხვა ვირუსებს ზოგჯერ მკურნალობენ ვაქცინის გარდა სხვა პრეპარატებით, შეიძლება აქაც იყოს ეფექტური. თუმცა მინდა ხაზი გაუსვა, რომ ეს მედიკამენტები არის ექსპერიმენტული, ანუ არ არის ლიცენზირებული კორონავირუსის სამკურნალოდ და მათი გამოყენება დაშვებულია მხოლოდ კლინიკურ პირობებში, მხოლოდ ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ. სამწუხარო ფაქტი იყო ნამდვილად, რომ ეგრეთ წოდებული პლაკვენილი, ანუ ჰიდროქსიქლოროკინი, რომელიც დღესდღეობით საქართველოში გამოიყენება მძიმე შემთხვევებში, გაიყიდა აფთიაქებშიც და იყიდა მოსახლეობამ. ეს ძალიან ცუდია და ძალიან საშიში მედიკამენტია, თუ ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ არ იქნა მიღებული. ნიგერიაში რამდენიმე ადამიანი გარდაიცვალა კიდეც პლაკვენილის მიღების გამო დანიშნულების გარეშე. ამიტომ აუცილებელია ინფორმირებულები ვიყოთ რა და რა პირობებში არის გამართლებული. ჯერჯერობით პლაკვენილი საკმაოდ კარგ შედეგებს აჩვენებს, მაგრამ იგივენაირი ეს არის ძალიან წირი მტკიცებულება. ანუ იმისათვის, რომ რეკომენდაცია გავცეთ, გვჭირდება მეტი მონაცემები, ამიტომ თვითნებურად გადაწყვეტილებები არ უნდა მივიღოთ და უნდა დაველოდოთ უბრალოდ მეტი კვლევების გამოქვეყნებას. მარიამ, გაჟღერდა ასევე ინფორმაცია პლაზმის შესახებ. ძალიან გთხოვ, რომ განუმარტო ის ჩვენს მაყურებელს, რა არის და რას გულისხმობს. პლაზმა ეს არის სისხლის ნაწილი, რომელიც მიიღება სისხლიდან წითელი უჯრედების ამოღების შემდეგ. ანუ რაც დარჩება, ეს არის პლაზმა. პლაზმის გამოყენებაც არ არის ახალი. ეს არის, ასე ვთქვათ, ბოლო სტადიის მკურნალობა, როდესაც სხვა გზა ძირითადად არ არის ხოლმე და გამოყენებული არის როგორც გრიპის პანდემიების დროს, ასევე ებოლას სამკურნალოდ. რას ნიშნავს პლაზმის გადასხმა? ანუ როდესაც ადამიანი გადაიტანს ინფექციას, მას უყალიბდება იმუნიტეტი და იმუნიტეტი უკვე მოლეკულურ დონეზე ეს არის გამოხატული ანტისხეულებით. ანუ ანტისხეული არის ის მოლეკულური ერთეული, რომელიც ებრძვის ვირუსს. თუ ჩვენ შეგვიძლია, რომ გამოჯანმრთელებული ადამიანის პლაზმა, ანუ შიგნით არის ანტისხეულები, ამოვიღოთ დონორისგან, ანუ გამოჯანმრთელებული პაციენტისგან და გადავუსხათ ინფიცირებულ, შეუძლოთ მყოფ ადამიანს, თეორიულად შეგვიძლია მას დავეხმაროთ, რომ უფრო მალე მოერიოს, ანუ უფრო მარტივად მოერიოს ინფექციას. თუმცა სამწუხაროდ ასე მარტივად არ არის ეს საკითხი. პლაზმის გამოყენებას გარკვეული დადებითი შედეგები მოჰყვა, მაგრამ ეს პაციენტები წარსულში, 5 პაციენტი არის სულ გამოქვეყნებული კვლევა ჩინეთში კორონავირუსთან მიმართებაში და ეს პაციენტები
ხუთივე გადარჩა, თუმცა პარალელურად ისინი სხვა მკურნალობასაც იღებდნენ, ანუ შეუძლებელი არის იმის გარჩევა, ეს იყო პლაზმის ეფექტი თუ სხვა მკურნალობის ეფექტი. სხვა დაავადებების შემთხვევაში პლაზმას ქონდა გარკვეული წარმატება, თუმცა ყველაზე დიდი გამოწვევა პლაზმის გამოყენების შემთხვევაში არის, რომ ყველა ადამიანი არ გამოდგება დონორად. ანუ შეიძლება ორმა ადამიანმა გადაიტანოს ინფექცია, ერთს განუვითარდეს ძალიან ძლიერი იმუნური პასუხი, ეს არის ჰიპერიმუნური პლაზმა მოქცეს, ანუ და მეორე საერთოდ არ განუვითარდეს ანტისხეულოვანი პასუხი, რომელიც გამოჩნდება შემდეგ პლაზმაში. ამიტომ ეს დონორების საკითხი არის ძალიან პრობლემული, ასევე არის მცირე რისკი იმავე დღეს თრომბოზული გვერდითი ეფექტებისა, ანუ პლაზმა ჯერჯერობით გამოიყენება, ასე ვთქვათ, ბოლო სტადიის მკურნალობად და ამერიკაში არის ჯერჯერობით თუ არ ვწდები მხოლოდ დამტკიცებული კორონავირუსის სამკურნალოდ ისეთ პაციენტებში, რომლებიც არ პასუხობენ სხვა მკურნალობას და არიან მძიმე მდგომარეობაში მხოლოდ. მარიამ, როგორ მოიქცეთ თუ კი დავინფიცირდით და არ გვინდა რომ გავხდეთ გავრცელების წყარო? რა რეკომენდაციებს მიცემდი ადამიანებს, რომლებიც თვითონ შეიძლება დაავადნენ და თვითონ არ გახდნენ ასე თქვა ეპიდაფეთქების ცენტრები? ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გრაფიკი დაიდო ბოლო დღეებში, რას ნიშნავს ექსპონენციური ზრდა. ანუ ვირუსს აქვს ესეთი მახასიათებელი რეპროდუქციული რიცხვი. ანუ რას ნიშნავს ეს? უბრალოდ ძალიან მარტივი კონცეფცია, ანუ ერთი ადამიანი როცა ინფიცირდება, საშუალოდ რამდენ სხვა ადამიანს აინფიცირებს. ამ ვირუსს გააჩნია ეს, რა თქმა უნდა, ამ ადამიანს რამდენი კონტაქტი აქვს, როგორი ქცევა, მაგრამ საშუალოდ ამ ვირუსს ჯერჯერობით აქვს 2-დან 3-მდე ეს რიცხვი. ანუ ერთ ადამიანს შეუძლია დაინფიცირდეს სამი სხვა ადამიანი. იმ სხვა ადამიანს კიდევ სამი და აი ამას ქვია ექსპონენციური ზრდა. იმისათვის რომ ჩვენ არ გავხდეთ ამის მიზეზები და ერთმა ადამიანმა არ გამოიწვიოს პატარა ეპიდაფეთქებები, აუცილებელია რომ სიმპტომების არსებობის შემთხვევაში, ეს არის ცხელება, ხველა, შეუძლოდ ყოფნა, შეიძლება საწვის მომნელებელი სისტემის სიმპტომებითაც დაიწყოს, გემოსყნოსვის დაკარგვაც არის ერთ-ერთი სიმპტომი, მაგრამ არა მხოლოდ, უფრო ხველაზე და ცხელებაზე არის აქცენტი გაკეთებული. არ უნდა მივიდეთ საავადმყოფოში ან ნებისმიერ სამედიცინო დაწესებულებაში, არც აფთიაქში. აუცილებლად თუ არის მძიმე სიმპტომები და გვაქვს ეჭვი, უნდა დავრეკოთ ან პირად ექიმთან, ან თუ ოჯახის ექიმთან, ან თუ ოჯახის ექიმი არ არის ხელმისაწვდომი, ან სასწრაფოში და ვუთხრათ რა სიმპტომები გვაქვს, ან დაავადებათა კონტროლის ცხელ ხაზზე შეიძლება ეს 116001 თუ გვაქვს ასე ვთქვათ ეჭვი, რომ ეს შეიძლება იყოს კორონავირუსი და ისინიც ასევე მოგცემენ ინსტრუქციებს ტესტირებასთან დაკავშირებით და როგორ უნდა მოიქცეთ. აუცილებლად სანამ, ანუ მოსალოდნელია რომ შემთხვევების ზრდასთან ერთად შეიძლება ვთქვათ იგივე სასწრაფოს მოსვლის დრო ან რეაგირების დრო იყოს ცოტა ხანგრძლივი, აუცილებელია რომ ამ პერიოდში ადამიანი დარჩეს სახლში. ეს არის თავარი და სახლში დარჩენა არის ის თავარი იარაღი, რომლითაც დღესდღეობით როგორც დაბალი საშუალო შემოსავლის მქონე ქვეყნები, ასევე მაღალი შემოსავლის ევროპული ქვეყნებიც ებრძვიან ამ პანდემიას, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჯერ არ გვაქვს ვაქცინა, არ გვაქვს კონკრეტული ანტივირუსული მკურნალობა, ამიტომ სოციალური დისტანცირების ზომები და სახლში დარჩენა არის თავარი ჩვენი იარაღი. მარიამ, შენ იმყოფები ინგლისში, ძალიან მთხოვ გაგვაცანი რა მეთოდებით ცდილობს ინგლისელი ხალხი გაუმკლავდეს კორონავირუსს და როგორ შეაფასებდი ქართველი ხალხის ბრძოლას? დიდმა ბრიტანეთმა ზოგადად აირჩია თავიდან ძალიან უცნაური მიდგომა, ძალიან ლიბერალური მიდგომა. ზოგიერთი ექსპერტი ამბობს, რომ ორი კვირა დაკარგა ქვეყანამ რეაგირებისთვის. ანუ მაშინ, როდესაც ევროპის სხვა ქვეყნებში ჩაკეტეს საზღვრები და შემოიღეს სოციალური დისტანცირების ზომები, მოუწოდეს ადამიანებს სახლში დარჩენისკენ, სახლიდან მუშაობისთვის, ანუ გადააწყვეს ასე ვთქვათ მათი სისტემები, ბრიტანეთმა ეს გააკეთა ორი კვირით გვიან. დღესდღეობით ეპიდემია არის მზარდი, ანუ ზუსტად ამ ექსპონენციური ზრდის მრუდ ზე არის ქვეყანა, განსაკუთრებით ლონდონი, იმიტომ რომ ლონდონში არის ყველაზე მჭიდროდ დასახლებული მოსახლეობა. 1700-ზე მეტი გარდაცვლილია და 25000 დადასტურებული შემთხვევაა, მაგრამ აქ ტესტირება არ ტარდება სახლის პირობებში, ანუ აქ იმდენად გადაიტვირთა უკვე ჰოსპიტალური სექტორი, რომ მსუბუქ შემთხვევებს COVID-19-ის მკურნალობენ სახლში. ანუ პაციენტებს მოუწოდებენ, რომ მხოლოდ იმ შემთხვევაში მივიდნენ დარეკონ სასწრაფოში, თუ არიან ძალიან მძიმედ. რეალურად ეს ძალიან ცუდია, იმიტომ რომ ადამიანმა შეიძლება და არ იცოდეს საერთოდ რა აქვს, იმიტომ რომ ტესტირება სახლის პირობებში არ ტარდება და ესეც ძალიან დიდი კრიტიკის საგანი იყო როგორც ექსპერტებისგან, ასევე ჯანმრთელ მსოფლიო ორგანიზაციამაც არაპირდაპირად, ასე ვთქვათ, ყველა ქვეყანას მოუწოდა რომ აუცილებელია ფართო ტესტირება, ადამიანებმა უნდა იცოდნენ რა ვირუსს ატარებენ, რათა მათი ქცევა შემდეგ შესაბამისი იყოს. ამიტომ სამწუხაროდ დიდ ბრიტანეთში გარკვეული დრო ჩემი აზრითაც დაკარგეს. დღესდღეობით არის უფრო მკაცრი каранტინის წესები, ასე ვთქვათ, ანუ გარეთ გასვლა მხოლოდ
მხოლოდ არის პროდუქტებზე აფთიაქში დაშვებული ან დღეში ერთხელ ვარჯიშის სახით. ანუ ამას რა თქმა უნდა ამის კონტროლი ძალიან რთულია, მაგრამ შედარებით გამკაცრებულია წესები და რასაც ვთქვათ ორი კვირის წინ ხედავდით, რომ ადამიანები მაინც იკრიბებოდნენ საღამოობით, ეს ახლა ბევრად უფრო ნაკლებად ხდება. მაგრამ ისეთი მკაცრი წესები არ არის როგორც საქართველოში, მაგრამ ამას თავისი ახსნა აქვს. ანუ ბრიტანეთს აქვს ჯანდაცვის სისტემა ბევრად უფრო ძლიერი, ასევე მისი ფისკალური შესაძლებლობებიც ბევრად უფრო ძლიერია. საქართველოს არ აქვს იმის ფუფუნება, ასე ვთქვათ, რომ დააგვიანოს რეაქციები. ამიტომ საქართველოს შემთხვევაში, ისე როგორც სხვა დაბალი საშუალო შემოსავლის მქონე ქვეყნების შემთხვევაში, გამართლებულია მკაცრი მიდგომა. ჯობია ჭარბადაც კი იყოს ეს მკაცრი მიდგომა, თუ ეს დაგვეხმარება ძალიან დიდი ეპიდაფეთქების მიღებაში. ამიტომ, რა თქმა უნდა, დადებითად ვაფასებ არა მხოლოდ მე, არამედ ძალიან ბევრი ექსპერტი საქართველოს ქმედებებს. ნამდვილად დროულია ეს ქმედებები. მომავალში ველოდები, რომ სავარაუდოდ ტესტირების კრიტერიუმები იქნება უფრო ფართო, ანუ იმის გათვალისწინებით, რომ სამწუხაროდ უკვე გვაქვს საზოგადოებრივი გავრცელება, მოგზაურობის ისტორია აღარ იქნება კრიტერიუმი ტესტირების და ტესტირების ახალ მეთოდებთან ერთად უკვე შესაძლებელი იქნება ფართოდ ამ დიაგნოსტიკის ჩატარება. თუმცა ტესტირებასთან ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ სწრაფი ტესტების დიდი ნაწილი არ არის სანდო და არ უნდა მოვექცეთ იმ სიტუაციაში, რაც პლაკონულზე მოხდა. ანუ არ უნდა იყიდონ ადამიანებმა ტესტები და გაიკეთონ თუნდაც შემდეგ დამშვიდნენ, რომ ვირუსი არ აქვს, როცა შეიძლება რეალურად ვირუსი ქონდეთ. ამიტომ მე სრულად ვემხრობი სახელმწიფოს უფრო მკაცრ მიდგომას და ასევე წინააღმდეგი ვარ კომერციალიზაციის, რომელიც შეიძლება ტესტების შემოტანას მოჰყვას, იმიტომ რომ პანდემია არ არის ის დრო, როცა შეიძლება ვიფიქროთ სხვადასხვა ვარიანტებზე და ასე თქვა ძალიან ნელა ვიმოქმედოთ და დაველოდოთ ბიზნესის რეაგირებას. ეს არის ის დრო, როცა სახელმწიფომ თავის თავზე უნდა აიღოს რეგულირება მთლიანად, არა მხოლოდ ჯანდაცვის სექტორის, არამედ ეკონომიკური ნაწილისაც, იმიტომ რომ ვიცით რომ ქვეყანაში ძალიან რთული ვითარება შეიქმნება სავარაუდოდ, რადგან ეს მდგომარეობა каранტინისა გაგრძელდება რამდენიმე კვირა თვე მაინც. ძალიან დიდი მადლობა მარიამ ასეთი ამომწურავი პასუხებისთვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ ლონდონის სიტი უნივერსიტეტის საზოგადოებრივი ჯანდაცვის მაგისტრანტი, ექიმი პრაქტიკოსი მარიამ კირვალიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და ის ლონდონიდან გვერთვებოდა. საუბრობდით კორონავირუსზე, დაგებრუნდებით მომავალ ხუთშაბათს. გისურვებთ ჯანმრთელობას. ნახვამდის.